იგი სიძნელეების წინაშე დადგა. ჩვენი საბავშვო ბაღის იმდროინდელი ხელმძღვანელი ქალბატონი მედია ვაშკაცურად გაუმკლავდა იმ სიძნელეებს და საბავშვო ბაღი შეინარჩუნა. ის იყო ძლიერი ხელმძღვანელი. ქალბატონი მედია საპატივცემლოდ სრულდება სიმღერა პაწაწინა სამოქალაქო. ცემული ქალბატონი, ყოფილი 21-ე საბავშვო ბაღის ერგემანი, თითოეული ჩვენთაგანისათვის მისაბაძი მაგალითი, ცუცა ბაქრაძე. მისმა პედაგოგიურმა მოღვაწეობამ დიდი ტრიუმფით ჩაიარა. იგი ყველა პედაგოგისათვის სიკეთისა და პატიოსნების ეტალონი გახლავთ. სიმღერა ყოველს მეოლებაზე, სრულდება ქალბატონზე და საპატრიცემ. წარმოგიდგენთ ყოფილ თანამშრომელს ქალბატონ ჟიზო უზნაძეს. ყველასათვის საყვარელ პატივსაცემ პიროვნებას, რომელმაც მუხუჩაურულად ემსახურა მომავალი თაობის აღზრდას. ის კოლექტივში გამოირჩეოდა თავისი ერთგულებითა და ადამიანობით. ჩვენი აღსაზრდელები შეასრულებენ ქალბატონ ჟიზოს საყვარელ სიმღერას „მიგორავს ურემი“. Yeah.
ხალბატონი მანანა. ბრავალი ათეულები ერთხლად ემსახურა მომავალი თაობის აზრთას. ფუსფუსისა და სიყვარულით თავსებდებოდა თითოეულ მათგანს. წლების განმავლობაში იყო პროფკავშირის უცვლელი თავმჯდომარე. ეხლა მის საპატივცემულოდ შეგვისრულებენ ჩვენი პედაგოგები სიმღერას „ზამთარია სიცივეა“. რომელსაც ადრე მოუწია საბავშვო ბაღის კედლების დატოვება და მიუხედავად ამისა, ის მაინც რჩება ჩვენს კოლექტივში სიმშვიდისა და ინტელექტუალური თვისებების მატარებელი. ბალეტი. Thank you.
ხშირად კაროლს ეძახდნენ, თუმცა კაროლინა უფრო დაამშვენებდა. იგი იყო ძლიერი პედაგოგი, არაერთი საჩვენებელი მეცადინეობის წამყვანი, ნიჭიერი და მისაბაძი. მის საპატივცემლოდ ჩვენი პატარები შეასრულებენ გალობოი ვაგონ. ჩვეულებრივი ემოციური ზომიერებით. მას უყვარს მუსიკა, უყვარს ახალგაზრდები, არის კარგი მეგობარი, ეს გახლავთ ქალბატონი ლუიზა, საბავშვო ბაღის ყოფილი მუსიკის მასწავლებელი. ჩვენი პატარები ილია და ნინი შეგვისრულებენ ცეკვა კანდაკარას. თავისი მუშაობის პროცესში ამჟღავნებდა თავის პროფესიონალს, თავს დაწერილებდა ყველა ახალგაზრდას და ზრუნავდა მასზე. სიმღერა ჯოჯინები. Thank you.
მაყვალა. იუმორით და სიკეთით სასე, რომელმაც ჩვენს ბაღში მრავალი ათეული წელი იმუშავა კულინარიის დარგში. სიმღერა მარტი გაიყვანისო. დარიან საბავშვო ბაღის ყოფილი აღსაზრდელები, ბარცხანის მკვიდრები, რომლებმაც სამოღვაწეო ასპარეზზე გამოავლინეს ხალხის ნდობა და სიყვარული თავიანთი საზოგადოებრივი მოღვაწეობით. ესენი არიან ირაკლი მდივნიშვილი, ბიოპოლსის შეჯიბრების უფროსი, გიორგი ჩარკვიანი, სახალხო დამცველი, ზალ
ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი. გიორგი ბერიძე, საბავშვო ბაღების გაერთიანებული ტექნიკური განყოფილების უფროსი. თამაზი სალუქვაძე, სავაჭრო ცენტრ ბათუმის დირექტორის მოადგილე.